მოგესალმებით. დღეს ქუჩა ბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე კი ამ გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ფობიებზე, ზოგადად თუ რა არის ფობია, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება მისი მკურნალობა, რა დროს უნდა მივმართოთ ექიმს. ამ საკითხებზე საინტერესო რჩევებს მოგცემს კლინიკა ვიტამედის ფსიქოთერაპევტი მარია იველაშვილი. მარია, მოგესალმებით და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მარიამ, პირველ რიგში რომ ავხსნათ, ანუ რა არის ზოგადად ფობია და რა არის ფობიის გამომწვევი მიზეზები, რა იწვევს ასე ვთქვათ ფობიას? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა რომ მომიწვიეთ და რაც შეეხება ფობიას. ფობია ეს არის ირაციონალური შიში. ანუ რას ნიშნავს? მოდი განვასხვაოთ. არსებობს სამი ტიპის შიში და ხშირად ერთმანეთში გვეშლება ეს სამი შიში ადამიანებს. ეს არის ჩვეულებრივი შიში, როცა მაქვს შიშის ობიექტი, მაგალითად მეშინია, დავინახეთ ძაღლი და მეშინია ძაღლის და ამ დროს შესაბამისად ადაპტურ ქცევას ვახორციელებ, გავრბივარ, ვიმალები, ან ვაშინებ და ასე შემდეგ. მეორე ტიპის შიში ეს არის შფოთვა. შფოთვა იგივე შიშია, ოღონდ შფოთვის დროს არ ვიცი რისი მეშინია. მეშინია რაღაცის მოუსვენრად გრძნობ თავს, როგორც მეშინია ძაღლის სხვა სიტუაციაში, იგივე რაღაცას გამიწვდი, ოღონდ შფოთვის დროს არ მაქვს შიშის ობიექტი. არ მყავს და არ მაქვს შიშის ობიექტი. ხო, რაც შეეხება ფობიას, ეს არის შფოთვითი აშლილობის ერთ-ერთი ფორმა, რომლის დროსაც მეშინია, მაგრამ ამ შიში, ეს შიში მოიცავს იგივე შფოთვას, იგივე შიშს და ამას ემატება კიდე უფრო მძაფრი რეაქციები, როგორცა პანიკური შეტევები. გამომწვევი მიზეზები. რა შეიძლება იყოს ფობიების გამომწვევი მიზეზები? ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ შიში ეს არის ჩვენი ადამიანების ფუნდამენტალური ემოცია, რომელსაც ადაპტური ფუნქცია აქვს. ანუ რას ნიშნავს, რომ თუ მეშინია მაგალითად ჭექა ქუხილის, რატო არის ადაპტური ფუნქციის? იმიტომ რომ უნდა შევიდე თქვა სახლში, გამორთო რაღაცა ტექნიკა, ვიცი მე რომ ანუ მეშინია იმის რომ მეხი არ დამეცეს. ხო? თუ მეშინია მაგალითად გველის დანახვაზე, ეს ნიშნავს, რომ გველი საშიშია მართლა რეალურად და ჩემ წინაპრებსაც ეშინოდათ მისი და მეც უნდა მეშინოდეს ამისი, იმიტომ რომ შეიძლება დამაზიანოს ამას. თუ მეშინია გარეული ცხოველის, ეს ნიშნავს, რომ უნდა მეშინოდეს, იმიტომ რომ გარეული ცხოველი შეიძლება თავს დამესხას და მართლა რაღაცა დამიშაოს და ჩემს ცოცხლის დაჯანმრთელობას საფრთხე შეექმნას. აი, ფობიის დროს რა ხდება? შესაძლებელია, რომ ძირითად შემთხვევებში არანაირად არ ემუქრება ჩვენს სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე, როცა მეშინია რაღაცის, მაგალითად თქვათ აგოროფობიის შემთხვევაში, როდესაც ხალხურალ ანუ სოციალური ფობიების შემთხვევაში, ხო, ხალხურალ სიტუაციაში რა უნდა მოხდეს, რით შეიძლება შეექმნას ჩემს სიცოცხლეს საფრთხე? ძირითად შემთხვევებში ვერაფერ შეექმნება, მეშინია რაღაცის, ოღონდ ეს არ არის რაციონალური. ანუ ამას არ აქვს მიზეზი, რატომ მეშინია. ანუ ვერ ხსნიან ამ შემთხვევაში, რატომ? დი, ანუ ეს არის აუხსნელი შიში, რომელიც ასევე იწვევს ისეთ სიმპტომებს, რომლის დაძლევაც ადამიანისთვის არის შეუძლებელი. ანუ არ შეუძლია იმ მომენტში, რომ დაძლიოს ის თავისი შეგრძნებები, რასაც იწვევს ამ დროს. მარიამ, აი თუ არის აი ხა უბრალოდ გამახსენდა, ხშირად ამბობენ ხოლმე ეს მითია, თუ რამდენად სიმართლე შეესაბამება, ბავშვობიდან სტრესის პერიოდში რაღაცა მიღებული შიში შეიძლება ფობიაში ექცეს ადამიანს, აი ეს რამდენად შესაძლებელი არის? შესაძლებელი არის, გააჩნია აქ დამოკიდებულია როგორ პიროვნული მახასიათებლები მაქვს, როგორ ვარ სტრესის მიმართ ამტანი, ამას აქვს დიდი მნიშვნელობა. შეიძლება მეც და თქვენც ერთნაირი სტრესი შეგვემთხვევს, მაგრამ მე არ ჩამომიყალიბდეს ფობია თქვენ ჩამ ან კი თქვენ ჩამოგიყალიბდეთ, თქვენ არ ჩამოგიყალიბდეთ და მე ჩამოგიყალიბდეს ამის გამო რაღაცა ფობია. ანუ ამის გამო ზუსტად მსგავსი სიმპტომების გამო და გარჩევადობის გამო ყოფენ ფობიების სამ ტიპს. არსებობს სოციალური ფობიები, რომლის დროსაც მეშინია ყველაფრის, ანუ ყველაფრის დროს განვიცდი ტანჯვას, ასე ვთქვა, და ჩემთვის ცხოვრებაც კი შეუძლებელია იმის გამო, რომ მე რაღაცა სოციუმში ვხვდები და შორდები იმ ჩემს ადგილს, სადაც თავს დაცულად გრძნობ. ასევე ყოფენ სპეციფიკურ ფობიებს, რომელშიც შედის მაგალითად შეიძლება მეშინოდეს წყლი, შეიძლება
მეშინოდეს არ ვიცი რაღაცა ჰაერის ჩიტის და რაღაცა სპეციფიური რაღაცების კონკრეტულად რაღაცების რაც იქნება ტრიგერი იმისთვის რომ მე დამეწყო შფოთვა და ამან განავითარო შესაძლებელია პანიკა. გასაგებია. მაგრამ აი თუ არის გამოყოფილი, რა ასაკში შეიძლება გამოგივლინდეს ფობია, რა დრო შეიძლება იჩინოს თავი, რომ მიხვდე. კვლევა ჩაატარეს ამერიკაში და აღმოჩინეს, რომ ქალებს თითქმის ყველა ასაკში შესაძლებელია, რომ გამოვლინდეთ ფობია. ანუ არავინ არ ვართ დასხოვულები ამისგან, რომ კონკრეტულ ასაკში არ გამოგვივლინდა და ეხა აღარ გამოგვივლინდება, ან არანაირი სიმპტომი არ მაქვს ეხლა და შეიძლება შემდგომ გქონდეს, ანუ ამისგან დასხოვული არ ვართ. თუმცა ძირითადად უმეტესად მოზარდობის ასაკში ივლინდება ფობიები. ალბათ უფრო ცა უფრო ადამიანი მაზრზე რაღაცებს იაზრებს და ამ პერიოდში, იმიტომ რომ შეიძლება ხა 1-2 წლის ბავშვი ვერც მიხვდეს, ვერც გაგაგებინოს, რომ რაღაცის ფობია აქვს. ვერც და 2 წლის ბავშვს არაფერს არ შეშინია. ზოგადად როგორ ხდება მკურნალობა? აი რა უნდა, როცა თქვათ აღმოვაჩინეთ, რომ რაღაცის ფობია გვაქვს, შიში ასე თქვათ. ანუ აი ამის მკურნალობა როგორ ხდება? როგორ როდის უნდა მივაკითხოთ ექიმს? ჯერ პროექტში, როდესაც აღმოვაჩენთ, რომ მე რაღაცებზე არა რაციონალური რეაქცია მაქვს და პლუს ამას ეს ჩემი რეაქცია უკვე ხელს მიშლის ცხოვრებაში, ანუ არ შემიძლია სახში ყოფნა, არ შემიძლია სამუშაობა, არ შემიძლია სწავლა, არ შემიძლია ურთიერთობები და ჩემ ცხოვრებაში რაღაცები იცვლება იმის გამო, რომ მე რაღაცების მიმართ არა რაციონალური ვარ, ამ შემთხვევაში უკვე უნდა მიმართო ექიმ ფსიქიატრს. აუცილებლად იმისთვის რომ მოხდეს სწორი დიაგნოსტირება. აი აქაც ბარემ რომ მივაყოლოთ, რამდენად მნიშვნელოვანი არის როლი ექიმის, ფსიქოლოგის, ექიმ ფსიქიატრის როლი აი ამ შემთხვევაში, რადგან ერთადერთი გამოსავალია ხოლმე რომ ექიმ ფსიქიატრს მივაკითხო, თუ კიდე სხვა კატეგორიის ექიმებიც არსებობენ, ვინ შეიძლება ამ შიშს ფობიას უმკურნალოს. ექიმ ფსიქიატრს უნდა მიაკითხოს, რომ მოხდეს სწორი დიაგნოსტირება და შესაბამის მედიკამენტის შერჩევა და პარალელურად აუცილებლად ფსიქოთერაპია, იმიტომ რომ ფსიქოთერაპია ფსიქიატრია ფსიქოთერაპიის გარეშე საკმაოდ უიმედო არის და შეიძლება ეს ხანგრძლივი პერიოდი მოუწიოს ადამიანს სწავლების მიღება და ხანგრძლივი პერიოდი არა, მთელი ცხოვრება მოუწიოს ადამიანს სწავლების მიღება, ხომ თუ მხოლოდ მედიკამენტოზე მკურნალობას მიმართავს. თუ პარალელურად მიმართავს ფსიქოთერაპიას, ამ შემთხვევაში აქვს ძალიან დიდი შანსი იმისა, რომ გამოჯანმრთელდეს და დაძლიოს ეს თავისი ფობია. და არსებობს სხვადასხვა მიმართულებები ასევე ფსიქოთერაპიაში, რომელიც მუშაობს უშუალოდ ფობიებზე. გასაგებია. ანუ რამდენად იმედის მომცემია, რომ ჩვენს ფობიას თავი დავახციოთ საბოლოოდ, რომ დასრულდეს. აი, რაღაცის ადმი შიში თუ არის აი ეს, რომ საბოლოოდ დავასრულოთ ფობია. იმ შემთხვევაში თუ ადამიანი მიმართოს ფსიქოთერაპევტს და საკუთარ თავში იპოვის ძალას, რომ შეცვალოს თავისი ცხოვრება და სიტუაცია, აუცილებლად ეს გამოიღებს შედეგს. მაგრამ სამწუხაროდ ხშირად არის ხოლმე ესეთი შემთხვევები, როდესაც რაღაცა ცხოვრების ეტაპზე შეიძლება არც ვიყო მზად იმისთვის, რომ შეცვალო ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ როგორც ნებისმიერი აშლილობა და ფსიქიკური დაავადება, ფობიაც რაღაცა პერიოდის შემდეგ იწვევს ადამიანში შეჩვევას და იმ კომფორტის ზონის პოვნას, რაც ადამიანს ჭირდება. რა თქმა უნდა, რაც უფრო გვიან მიმართოთ ფსიქოთერაპევტს, უფრო მეტად ხანგრძლივი და რთული არის ამაზე მუშაობა და განკურნების პროცესი, რაც უფრო ადრე მიმართოთ, მით უფრო მარტივი და ასე ვთქვათ, მალე შესაძლებელი. ეს სწორად, ეხლა ეს მინდოდა მეკითხა, რომ ანუ ხშირად არის ხოლმე, რომ ვიღაცას თუ აქვს მაგალითად რაღაცის შიში, არ უყვართ გამომშღავნება ამის, მით უმეტეს არ მიმართავენ ამ შემთხვევაში ექიმს. თვითნებურად რაღაცებს თვითონ ან წაკითხოს აგაგონის აკეთებენ. აი ამით შეიძლება რომ უფრო მეტად თქვა დაზიანდეს ჩვენი ფსიქიკა, უფრო მეტად შიში, აი რა შეიძლება ამ თვითნებურმა ასე თქვა ქმედებებმა გამოიწვიოს. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სწორი ხართ იმაში, რომ
ასე ძალიან ხშირად ხდება. გარდა იმისა, რომ არ უტყდებიან, თქვათ, ოჯახის წევრებს, ახლობლებს, მეგობრებს, საკუთარ თავთაც არ უტყდებიან, რომ ისინი თან რაღაცა გადაულახავენ, გადაუჭრელი პრობლემის წინაშე. და არც იღებენ დახმარებას, თქვათ, არ ვიცი, შემთხვევით შეამჩნია, თქვათ, დედამ, მეზობელმ, მეგობარმ, რომ შენ პრობლემა გაქვს და უნდა მიმართო სპეციალისტს. ეს შეიძლება შეურაცხყოფადაც კი მიიღონ. და ურჩევნათ, რომ თვითნებურად აი რაღაცნაირად აი კომფორტის ზონა შეიქმნან. აი მაგალითად, თუ მე აღმოაჩინე, რომ გარეთ გასვლის მაგალითად პანიკური შიში მაქვს და შეიძლება გული წამივიდეს, პანიკა დამემართოს და ასე შემდეგ, და მithumetes თუ მომხდარა მსგავსი ფაქტი ჩემს ცხოვრებაში, იმის მაგალითად, რომ მიმართო ფსიქოთერაპევტს, დამოკიდებული ხდები მაგალითად დედაზე, რომ დედასთან ერთად უნდა გავიდე, რომ მე რო დამე დამემართოს, უბრალოდ იმედი მქონდეს, რომ ვინმე მიშველის. გასაგები. რამდენად ხშირად მოგმართავენ თქვენ მაგალითად ფობიების სახეობით? დიდი გამოცდილება გაქვთ საქართველოს მასშტაბით და აი რამდენად ხშირი არის ასეთი პრობლემებით თქვენთან მომართვიანობა? უმეტესობა პაციენტების. თუ არის ესე გამოყოფილი ზოგადად, რამდენი სახეობა, ასე ვთქვათ, ფობია არსებობს და ყველაზე მეტად რიშცი ეშინიათ მოსახლეობას, თუნდაც საქართველოს ან სოფლის მაგალითზე, ყველაზე ნაკლებად ასევე რა გამოიყოფა? ესე გამოყოფით 100-ზე მეტი სახეობის ფობია არსებობს და შეიძლება 1000-ზე მეტი სახეობისაც ეს 100 გეუბნებით ის რაც კლასიფიცირებული არის საერთაშორისო კლასიფიკაციებში. აქ მაქვს მოტანილი სია, თუ საინტერესო იქნება თქვენთვის, სია მაქვს ყველაზე ხშირად გავრცელებული ფობიების. ეს არის აკროფობია, ანუ სიმაღლის შიში, აეროფობია, ფრენის შიში, არაფობია, ეს არის აეროფო ობობების შიში, სინათლის შიში, ავტოფობია, ეს არის მარტოდარჩენის შიში, კლაუსტროფობია, ეს არის დახურული სივრცის შიში, ჰომოფობია, ეს არის სისხლის შიში, ჰიდროფობია, წყლის შიში, ოფიდოფობია, ველების შიში და ზოოფობია, ცხოველების შიში. ანუ ეს არის ყველაზე გავრცელებული რაც არსებობს ფობიებში. ფობიებს შორის არის ესე გამოყოფილად რაც თქვათ ნაკლებად არის და იშვიათად? კი, ყველაზე იშვიათად რაც არსებობს ფობიებში, ეს არის ქათმების შიში, სახელების შიში, ჩიტების შიში, ღრუბლების შიში და ყინულის შიში. საინტერესო ფობიები ყოფილა, ბევრი არც კი მიფიქრია, რომ შეიძლება ყოფილიყოს. და კიდევ სხვათა შორის ყოველწლიურად ემატება ფობიების სიას ახალი ფობიების. საინტერესო ნამდვილად. აი ჩვენ გადაცემა უკვე დასასრულს მიუახლოვდა, საინტერესო საუბარი გქონდა და გადაცემის ბოლოს მინდა რომ ჩვენ სმენელს მაყურებელს აი რა რჩევებს, რეკომენდაციებს, ხა ვინ ჩვენ გვისმენს და გვიყურებს, რას მისცემთ, ვისაც აქვს რაღაცის ადმის შიში ფობია, რას ურჩევთ მათ? ვურჩევდი რომ პირველ რიგში იზრუნონ საკუთარ ჯანმრთელობაზე. ანუ ფსიქიკური ჯანმრთელობა ისეთივე მნიშვნელოვანია როგორც ფიზიკური ჯანმრთელობა. აი ხშირად გამიგია რომ მოდის ჩემთან კლიენტი და მეუბნება ესეთ რაღაცას, ვერავის ვერ ვეუბნები, რომ რაღაცა აგოროფობია მაქვს მაგალითად. და რატომ ვერეუბნები? იმიტომ რომ ვერ გაიგებენ ჩემი გარშემოყოფები. მე მირჩევნია მქონდეს ფიზიოლოგიური თუნდაც საშინელი დაავადება, ვიდრე მქონდეს ფსიქიკური დაავადება. არანაკლებ მნიშვნელოვანია ფსიქიკური დაავადება, კი არა, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ფიზიოლოგიური დაავადება, იმიტომ რომ ფსიქიკური დაავადება იწვევს ბევრად უფრო დიდ პრობლემებს, ვიდრე მაგალითად კუჭის ტკივილი, ან გულის რაღაცა არითმია. ბევრად უფრო დიდ პრობლემებს იწვევს ფსიქიკური პრობლემები და ამიტომ გირჩევთ, რომ დაუკვირდეთ და იზრუნოთ თქვენს ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. განსაკუთრებით, აი, როდესაც გრძნობთ, რომ რაღაცები თქვენს ცხოვრებაში ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. ანუ არ მოგვერიდოს ექიმთან მისვლის, თუნდაც თუ სხვას ვერ ვეუბნებით ოჯახის წევრებს. მოკლედ, მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ გადაცემაში მობრძანებისათვის. მე ჩემს მენეს და მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით ფობიაზე, თუ რა არის ფობიას გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება ამისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა, როგორ შეიძლება ასე თქვა დავძლიოთ საბოლოოდ ფობია. ამ საკითხებზე საინტერესო რჩევებს გვაძლევდა ფსიქოთერაპევტი კლინიკა ვიტამედის ფსიქოთერაპევტი მარიამ იველაშვილი. მარიამ, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და წარმატებით.
მაყურებლებს გისურვებთ. მე კი ჩემს მენელს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები ახალი თემით, ახალი სტუმრით, მომდენო ხუთშაბათში ხვდებით დროებით.